ძალიან რთულია რაიმის განხორციელება. საჯარო კერძო პარტნიორობის პროექტებთან დაკავშირებით სამართლებრივი ჩარჩოს შექმნის აუცილებლობაზე საუბრობენ სპეციალისტებიც. საჯარო კერძო პარტნიორობის ცენტრში აცხადებენ, რომ იმ პირობებში, როდესაც არ არის შესაბამისი კანონმდებლობა, სხვადასხვა რისკი არსებობს, მათ შორის პროექტების შეჩერების. ცენტრში მიიჩნევენ, რომ უნდა გაფართოვდეს სფეროები, სადაც მთავრობა სხვადასხვა საზოგადოებრივად მნიშვნელოვან პროექტებს PPP თანამშრომლობის ფორმატში განახორციელებს. მანამ სანამ კანონმდებლობა არ არსებობს, ჩვენ ძალიან ბევრ რისკს დავინახავთ მსგავსი პროექტების განხორციელების კუთხით. საქართველოს აქვს, ასე ვთქვათ, ფრაგმენტულად საჯარო კერძო პარტნიორობის მიმართულებით გამოცდილება, რიგ შემთხვევებში წარმატებით იყო და რიგ შემთხვევებში, ვთქვათ, სტარტის დონეზე უკვე შეჩერდა ეს პროცესი. ამიტომ ცხადია იმისთვის, რომ რისკები სწორად იყოს გადანაწილებული და იმისთვის, რომ ავიცილოთ, ასე ვთქვათ, დიდი რისკები, ცხადია, მნიშვნელოვანია, რომ საკანონმდებლო მიმართულება იყოს დახვეწილი. მიმართულებებს რაც შეეხება, ძალიან ბევრ მიმართულებაში დიდ წარმატებას მიაღწია ბევრმა ქვეყანამ. ეს არ არის მხოლოდ ინფრასტრუქტურული პროექტები, ეს არის ჯანდაცვის მიმართულება, განათლება და პრინციპში რამდენიმე ნაბიჯით წინ შეიძლება წაიწიოს ქვეყანამ ამ მიმართულებების განხორციელებით, თუ განახორციელებს საჯარო კერძო პარტნიორობით. მთავრობა კერძო და საჯარო პარტნიორობის პროექტებთან დაკავშირებით საკანონმდებლო პროექტს პარლამენტს წლის ბოლომდე წარუდგინეს.